Ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული ფრთის წევრები ისანში კახი კახიშვილის ოფისთან შეიკრიბნენ და აქცია პერფორმანსი გამართეს. მათ ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატით შეუერთა. ხატია დეკანოვიძის თქმით, წინა საარჩევნო კამპანიას სახელისუფლებო პარტია დაშინებისა და შანტაჟით ახორციელებს. ჩვენ ახალგაზრდებს საერთოდ არ გვაქვს იმის პერსპექტივა ამ ოლიგარქიულ რეჟიმში, რომ მივიღოთ კახი განათლება. რის შედეგადაც ძალიან ბევრი ადამიანი საზღვარგარეთ გარბის, ჩვენი ახალგაზრდები და ჩვენ გვინდა, რომ ვიცხოვროთ ისეთ ქვეყანაში, სადაც მივიღებთ ძალიან კარგ განათლებას და შევძლებთ, რომ ჩვენი კარიერა და კარიერული მოღვაწეობა გავაგრძელოთ ჩვენ ქვეყანაში. ქართული ოცნების კანდიდატი არის მთლიანად, ასე ვთქვათ, გადართული სწორედ ადმინისტრაციულ რესურსზე და ყველაფერი ეს, რომელიც ხდება ზოგადად, აი ვთქვათ, წინა საარჩევნო პერიოდში, ეს უჩვენებს იმას, რომ საქართველოს მოქალაქეების ნება არის შეურყეველი და ეს არის ბიძინა ივანიშვილის დამარცხება. სწორედ ამიტომ მე შემოვერთდი ჩვენი ახალგაზრდების აქციას, რომლებიც აპროტესტებენ კრიმინალს, გაზრდილ კრიმინალს, რომლებიც აპროტესტებენ, ასე ვთქვათ, იმ ძალადობრივი ჯგუფების და ზონდერჯგუფების ორგანიზებას, რომელსაც აკეთებს სწორედ ხელისუფლება.